სამრები დღეს ჩვენ წაგიკითხა სულხან საბა ორბელიანის იგა ვარაკ ძუნწი და ოქრო ერთმა კაცმა მუშაობის დროს დიდძარ ოქროს მიაგნო წაიღო და თავისთვის ოდნა მოშორებით მიწაში ჩაფლა ამის მერე ყოველ დღე მიდიოდა და ამოთხრიდა მიწას და ოქროს დახედავდა ამის მერე მეორე კაცი ჩუმა თვალს ადევნებდა მე საქმიანობას და ფიქრობდა ნეტა ვლაუდებ მიწაში ასეთი ყოველ დღე რო ნახულობსო მადლობთ ყურადღებისთვის.